Ukraina დამოუკიდებლობის დღის აღსანიშნავად ემზადება, რომელიც 1991 წელს საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ მოიპოვა. Წელს ეს თარიღი ასევე აღნიშნავს რუსეთის მიერ მეზობელ ქვეყანაში შეჭრის 6 თვისთავს. Президентმა ზელენსკიმ განაცხადა, რომ რუსეთმა შესაძლოა პროვოკაციული ნაბიჯი გადადგას და უკრაინელი ჯარისკაცები სასამართლოს წინაშე წარადგინოს ქვეყნის დამოუკიდებლობის 31 წლის თავზე. Თუ ეს მიუღებელი სასამართლო გაიმართება, თუ კი უკრაინელებს ყველა შეთანხმებისა და საერთაშორისო წესების დარღვევით ამ გარემოებებში ჩართავენ, ეს იქნება შეურაცხმყოფელი. Რუსეთი თავად დაუკარგავს აზრს მოლაპარაკებებს. Агар შედგება არანაირი დიალოგი. Ჩვენმა სახელმწიფომ თავისი პოზიცია გამოხატა. Нашу державу все сказано. Ამერიკის შეერთებული შტატები, საფრანგეთისა და ბრიტანეთის ლიდერები კი მხარეებს მოუწოდებენ თავი შეიკავონ ნებისმიერი საბრძოლო მოქმედებებისგან ზაპოროჟიის ატომური ელექტროსადგურის მახლობლად. Германის კანცლერმა კვირას განაცხადა, რომ მისი ადმინისტრაცია გააგრძელებს უკრაინის დახმარებას და კიდევ ერთხელ აღნიშნა, რომ გერმანიისთვის მიუღებელია რუსეთის მიერ მეზობელ ქვეყანაში შეჭრა. Რუსეთის მთავრობაში უნდა გაიგონ, რომ სანქციები არ შემსუბუქდება ვითარების შეცვლის მოლოდინში. ეს შესაძლებელია მხოლოდ უკრაინასთან ერთად სამართლიანი შეთანხმების მიღწევით. Ასე რომ შვიდობიანი ვითარება დადგება მაშინ, როდესაც პუტინი და რუსეთის მთავრობა მზად იქნება ამის მისაღებად. ბერლინში კი აქტივისტები კანცლერის ადმინისტრაციაში შეიჭრნენ ბუნებრივ აირზე დაწესებულ ემბარგოს გასაპროტესტებლად. Ორი თითქმის შიშველი აქტივისტი ოლაფ შოლცს უახლოვდებოდა, როცა ისინი დაცვამ გააკავა.